ბავშვებს ხო ყველგან ტაბას ქვიშები ელანდებათ უკვე. და მეც იმდენად მივეჩვიე აი ამ რაღაცის არსებობას, რომ ხვალ ნინა მიმყავს დაბადების დღეზე და საჩუქრად, ერთ-ერთ საჩუქრად შევარჩიეთ ეს ტაბას ქვიში, იმიტომ რომ ბევრი ფიქრის გარეშე ვიცი, რომ ძალიან გაუხარდება ადრესატს. ესე გამოიყურება რიგით, არ ვიცი მე რამდენი ტაბას ქვიში, რომელიც ვიყიდე. მე 16. და რატომ არის აი ესეთი პოპულარული, შეგიძლიათ ამიხსნათ? დარწმუნებული ვარ, ნინაც დიდი სიხარულით და სიამოვნებით დაიტოვებდა ამ ტაბას ქვიშს, მაგრამ ეს არის საჩუქარი მისი კლასელისთვის. მშობლებო. ის ისე მიყვარს, შემიძლია მთელი ჩემი ტაბას ქვიშები ვიცი. ემეტება. მშობლებო, ბევრი აღარ იფიქროთ რა აჩუქოთ ბავშვებს დაბადების დღეზე, იმიტომ რომ იდეალური ვარიანტი არის აი ეს ტაბას ქვიშები. ტაბას ქვიშები უყვართ. ყველას უყვარს..